არსებობენ ადამიანები, რომელთაც მაესტრო ჟურნალისტები და ოპერატორები ინტერნეტ ტელევიზია ITV-ს სახელით სარგებლობენ. შალვა რამიშვილის გადაცემის აკრედიტაციის გარეშე და ნათია მიქიაშვილის გადაცემის ანატომიას ორი ოპერატორი, ბექა ხულელიძე და ალექსანდრე დანელია დღეს ზაჰესის საბაჟო ტერმინალის კადრებს იღებდნენ. მათთან მისულ ტერმინალის ხელმძღვანელობას ისინი ITV-ს ოპერატორებად გაეცნენ. როგორც მაესტროს თანამშრომლებმა აღნიშნეს, დავალება ესარგებლათ ITV-ს სახელით მათივე ტელეკომპანიის ხელმძღვანელობისაგან მიიღეს. Კერძოდ, ისინი კადრებს გადაცემა ანატომიისთვის იღებდნენ. Сараца 2 საათი იყო დღეს. როდესაც საბაჟო სატყობის ტერმინალის, რომელიც წარმოადგენს ახალ ზონას, წინ მოვიდა რაღაც ავტომობილი, უცხო ავტომობილი და გადმოვიდნენ ახალგაზრდა ბიჭები, რომლებიც ჩვენი შენობის გადაღებას აპირებდნენ. სავარაუდოდ ჩვენ მივედით ჩვენი დაცვის შიდა დაცვის თანამშრომელები და გამოგკითხეთ რა ხდება რა. მეც პირადად წარუდექი ბიჭებს, უთხარი ვარ ესა და ეს პიროვნება ვარ ამ ტერმინალის გენერალური დირექტორი. Да, წარმომიდეკი თქვენს. Ну, ვიცით რომ ვართო ITV-ს ტელევიზიიდან და ასე იგი მუშაობთ გადაცემაზე საბაჟო ტერმინალებთან დაკავშირებით. Შემდგომ ჩვენმა უსაფრთხოების სამსახურმა სთხოვა რომ წარმოგვიდგენეთ მაშინ დამადასტურო რომ ნამდვილად ITV-ს ტელევიზია ხართ, ან საერთო ჟურნალისტები ხართ და უცხო პირი არ ხართ. Ამაზე ვაჩვენეს მხოლოდ და მხოლოდ პირადობის მოწმობა. რაც საეჭო ციქსეოდან უკვე როდესაც აი ეს შეკითხვა დაუსვით რომ ნამდვილად გაქვთ არა საბუთი რაღაც იცით რა ჩვენ წავალთ აღარ გვინდა რაღაც ეს ლაპარაკი დაიწყეს გადავამოწმეთ ITV-ში დავრეკეთ იმ წუთას რომ ნამდვილად არიან თუ არა ეს ბიჭები თანამშრომლები ნუ იქნება რომ მივიღეთ პასუხი არ არის მთხოვეთ რომ აი ეხლა რა ხდება და აი ამ მომენტში გამოდდნენ რომ იცით ჩვენ მაესტროდან ვართ მაესტროს სახელი როგორ ეხსენებინა სავარაუდოდ რაღაცა პრობლემა იქნებოდა ამიტომ ვახსენეთ ITV ITV, ხო, ITV, ITV ინტერნეტ ტელევიზია, აი ესე მითხრეს პირდაპირ რა. და გვინდოდა რომ ამ სახელით რაღაცა გადაგვეხო. თავად შალვა რამიშვილისა და ნათია მიქიაშვილის გადაცემების ოპერატორებმა კამერის წინ ჩვენთან საუბარი არისურვეს და ITV-ს კითხავს მხოლოდ დუმილით უპასუხეს. მე ხართები რა. არ გეთქვი. მაშინ მითხრა რატომ ისარგებლეთ ITV-ს სახელით? რომელი გადაცემა მიტანხართ? მიუხედავად იმისა, რომ მაესტროს ოპერატორებმა კერძო საკუთრებაში არსებული შენობის გადაღება ზაჰესის ტერმინალის ხელმძღვანელობასთან შეუთანხმებლად, თანაც სხვა მედია საშუალების სახელით სცადეს, ბიზნეს სტრუქტურის წარმომადგენლებმა მაესტროს თვითმარქვია ოპერატორები ტერმინალიდან გააცილეს და თან კამერები და გადაღებული ვიდეო მასალაც უვნებლად გაატანეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩემი აზრით იყო კერძო ტერიტორიაზე შეჭრის ცდილობა და კანონის დარღვევა, ჩვენ მაინც გადავწყვიტეთ რომ ახალგაზრდები არიან თვითონაც აღიარეს ბოდიში მოგვიხადეს გვითხრეს რომ არიცოდნენ რომ აი ესე არ უნდა მოქცეული იყვნენ რა ვიცი ყოველ შემთხვევაში პატიოსთან ვაღიარებთ რომ ჩვენ ეს დაგვავალეს და ჩვენ არ გვინოდა ამის გაკეთებაო და ამიტომ არ მივეცით ამ საქმეს ოფიციალურ მხარე მივეცით ამიანთ საბუთები და გავუშვით წნარად ყოველგვარი პრობლემის გარეშე ჩვენ გიჩვენებთ ამას. როგორც თავად მაესტრო ჟურნალისტი ნათია მიქიაშვილი ITV-სთან სატელეფონო კომენტარში აღნიშნავს, მისი გადაცემის მასალაზე მუშაობისას ჟურნალისტებმა მართლაც სადე სხვა ტელევიზიის სახელით მანიპულირება, თუმცა მიქიაშვილის მტკიცებით ეს ITV არ ყოფილა. ეს მაშინ, როდესაც მაესტროს თვითმარქვია ოპერატორებმა ITV-ს სახელის გამოყენების ფაქტი დაადასტურეს და არა კოლეგიალობისთვის პირად საუბარში ბოდიშიც მოიხადეს. თვითონ ხელმძღვანელობამ ჩათვალა რომ ITV-ს სახელით სარგებლობდნენ ბავშვებმა უბრალოდ თქვენს ინტერნეტ ტელევიზია და როგორც ჩანს მათ ITV-ს გარდა არ აქვს სხვა ინტერნეტ ტელევიზია გაკეთებული. როგორც ITV-ს ხელმძღვანელობა აცხადებს, ეს პირველი შემთხვევა არ არის. რამდენიმე თვის წინ ინტერნეტ ტელევიზია ITV-ს პროდიუსერს ერთ-ერთი ბანკის ფილიალიდან დაუკავშირდნენ და გადაამოწმეს იყო თუ არა ადგილზე ITV-ს ჯგუფი. ინტერნეტ ტელევიზია ITV-ს თანამშრომლების შეშფოთებას გამოთქვამენ კოლეგებისაგან მათი სახელის უკანონოდ გამოყენების გამო. ჩვენ ვთხოვთ ტელეკომპანია მაესტროსა და სხვა მედია საშუალებების ხელმძღვანელებს, მათ შორის ჟურნალისტებს შალვა რამიშვილსა და ნათია მიქიაშვილს სამომავლოდ გადაცემისათვის საჭირო მასალა საკუთარი ტელეკომპანიის სახელით მოიპოვონ.
Володрос Тбилиси სხვადასხვა სახის სახელმწიფო და კერძო დაწესებულებებში გახშირდა ფაქტები, როცა ვიდეოკამერისა და მიკროფონის თანხლებით მისული გადამღები ჯგუფის წევრები თავიანთ სამუშაო ადგილად ინტერნეტ ტელევიზია ITV სასახელებენ და აცხადებენ, რომ ამა თუ იმ თემაზე სიუჟეტის მოსამზადებლად სწორედ ამ ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელთა დავალებით მივიდნენ. Იყო შემთხვევები, როცა ასეთი ფაქტების შესახებ გვიან გახდა ცნობილი კავკასიის ინტერნეტ მედია ჯგუფის ხელმძღვანელობისთვის, რომლის დაქვემდებარებაში შედის ინტერნეტ ტელევიზია ITV. Ბოლო ასეთი შემთხვევა დღეს ერთ-ერთ ბიზნეს სტრუქტურაში მოხდა, სადაც ITV-ს სახელით მისული გადამღები ჯგუფის წევრების სინამდვილეში სულ სხვა ტელეკომპანიის თანამშრომლები აღმოჩნდნენ. Კავკასიის ინტერნეტ მედია ჯგუფი თხოვნით მიმართავს სახელმწიფო თუ კერძო დაწესებულებების, ასევე ნებისმიერი ორგანიზაციის პასუხისმგებელ პირებს. იმ შემთხვევაში, თუ მათთან მისულ გადამღებ ჯგუფს არ ექნება ITV-ს პრესბარათი და მიკროფონი, გაუგებრობის თავიდან ასაცილებლად ITV-ს ჯგუფის იდენტობის დადგენის მიზნით დაუკავშირდნენ ITV-ს საინფორმაციო სამსახურს.